საპარლამენტო არჩევნების ჩატარებამდე 6 დღე რჩება. Პოლიტიკური სუბიექტები ამომრჩევლთან შეხვედრებს განაგრძობენ და წინასაარჩევნო გარემოს აფასებენ. ოპოზიციის ნაწილი ამტკიცებს, რომ ხელისუფლება არჩევნების გაყალბებას ცდილობს და ამიზნით საჯარო სამსახურში დასაქმებულებს პირადობის მოწმობებს თხოვს. Სწორედ ამიტომ ოპოზიცია გამოძიების დაწყების აუცილებლობაზე საუბრობს. ბრალდებებს პასუხობენ მართველ გუნდში, სადაც ამბობენ, რომ წინასაარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით ყველაფერი წესრიგშია და ამის დამადასტურებლად ეუთო ოდირის შუალედური დასკვნა მოხდა. ხელისუფლების მხრიდან არის ზღვარგადასული გამოყენება ადმინისტრაციული რესურსის, არის დაშინების ფაქტები, არის მოსყიდვის ფაქტები, არის ჩვენს ლიდერებზე ფიზიკური ძალადობის ფაქტები, ჩვენი აქტივისტების დაშინების ფაქტები. ამასთანავე, სულ რამდენიმე დღის წინ, როდესაც ჩვენი ოფისი დაარბიეს თბილისში, ერთი გამომძიებელი არ მოსულა. ამასთანავე მუდმივი ბინძური პროპაგანდა, სახელისუფლებო ბინძური პროპაგანდა ჩვენ წინააღმდეგ, ანტიდასავლური გზავნილები, რუსეთის მხრიდან ინტერვენცია. ამ ვითარებაში, რა თქმა უნდა, ხო რთულია ვისაუბროთ, რომ არის დემოკრატიული საარჩევნო გარემო. ქართულმა ოცნებამ, რომელსაც ძალიან ცოტა დარჩა, ვერ გაუძლო ცდუნებას და ტრადიციულად იყო წემატყეპები ჩვენს აქტივისტებს, შტაბის წევრებს დაესხნენ თავს წალკაში, ქარელში. კიდევ სხვაგან და არც სუსის მიმართავს ამ გადაბირების აგერ დღესაც გახარიას ხალხმა ტოვეს პარტიას მანამდე კიდევ ვიღაც ცალტვინებმა ჩვენთან დაკავშირებით თქვის და სუსი ამზადებდა ეხა ამას თორე ეხა დღეს გაიღვიძეს და აღარ მოუნდათ ამ პარტიაში რა თქმა უნდა სასო ანუ როგორც იყო ხოლმე მუდმივად ისეთივე შტრიხები გაზდებდა ამ საარჩევნო კამპანიას. ვერ გაცდნენ აგენტურის წარმომადგენლები პირატობებს და უკვე მერამდენე შემთხვევა პირატობებზე საუბრობენ. ნებისმიერი რაღაცა განცხადება მოსყიდვასთან თუ ამორჩევლის ნებაზე ზემოქმედებასთან დაკავშირებით არის ხოლმე ტყუილი და რაც დადასტურებული არის მათ შორის ეუთო ოდირის შუალედური დასკვნითაც, სადაც საუბარი არის რომ საარჩევნო გარემო მიმდინარეობს 7 პირობებში და დარღვევები თუ ასეთი შეიძლება იყოს აქვს მას ხოლმე ცალკეური გამოვლენებები რომელიც ვერ ახდენს გავლენას ზოგადად საარჩევნო გარემოზე. ცდილობენ ახლა როგორმე რომ საზოგადოებაში შეიტანონ განცდა იმისა, რომ ჩვენი წინასაარჩევნო კამპანია და მიმდინარეობა რაღაცა პრობლემებით არის გამოხატული.